დღესაც უეცრად გაწვიმდა. სიცივე ცუდი რამეა, ხებს ნიავი არ წევდა რა უცნაური ღამეა. თვალებს ცრემლები აწვება, ქუჩაში ცივი ქარია, წვიმის ხმაური არ წყდება. კვლავ ჩუმის საუბარია, რუსულ ტაძართან კუთხეში ზის მომტირალი ქალია. ცივი წვიმა კი უხეში გულს უკლავს, ვით ჩიტს გალია. არც სახლი არ აქვს, არც კარი, სიცივის ცოდვა ბრალია რუსული ტაძრის კუთხეში. ზის მომტირალი ქალია, სცივა და ხელებს ვერ ითბობს, ფეხებს იფარავს დაწვიმულს. თქმა უნდა, თუმცა ვერ იტყობს, თვალებს აცეცებს, განწირულს. გვერდით სიცილით ჩამლელნი ვამბობ იქ გავლილ ქალებზე, იქვე მანქანით გამვლენი შუქს ანათებენ თვალებზე. ვერც კი ამჩნევენ ვის ცივა, წვიმა ხო კარგი რამეა, ვისთვის უბრალო ავდარი, ვისთვის კი ცივი ღამეა. ხვალ ისევ გამოანათებს, ზეგ კვლავ დაქროლავს ქარია, ღმერთო გაძლება მიეცი ტაძრის წინ რომ ზის.